Flight Production-ი და რუსთავი ორი წარმოგიდგენთ. ცივი, საშიში და ბნელი ღამის შემდეგ წვანე ტბაზე მზიანი დილა გატენდა. მონაწილეებმა კარვები აშალეს და პირველი თამაშისთვის მზადება შეუდგნენ. გიას უკმაყოფილება პიკს აღწევს, როცა ის გულმოდგინედ კარავშლის, მისი მეწყვილე საკუთარ გარეგნობაზე ზრუნვითაა დაკავებული. ნუკი და გიორგი კი შეხმათკბილებულად მოქმედებენ. ველურ პირობებში აღმოჩენილი თბილისის ნაღების საზოგადოება თანდათან ეჩვევა ღიას სისხლში ცხოვრებას. და ეს ყველაფერი მხოლოდ დასაწყისია. თამაშის სირთულეები ჯერ კიდევ წინ არის. ნაგავი ერთ პარკში მოაგროვებ რა. ორი გაგიბრაზდი. გათენდა. რუბლები გაიფანტა და მზემ გამოანათა. კარ გამიჩი კიდევ უფრო კარგად გამოჩდა. ზემოაჭარის ბუნების შვენიერება ეს ალიას გარგეგონოთ, ეს ისე მწვანე ტბა არის. გუნდები ახლა მოემზადებიან და პირველი მინიშნებისაგან ფეხით დაიძრებიან. დაერ მოგესმარო? არა. მოდი დაგეხვარები. არა. მონაწილეები ერთად დაიძრნენ შემდეგი ლოკაციისკენ. იქ მათ წამყვანი დახვდებათ და მონეტისთვის შეჯიბრში გამარჯვებულს გამოავლენს. ვინც პირველი მივა დანიშნულების ადგილამდე, ის მიიღებს მონეტას, რომელიც საკმაოდ სერიოზული სტიმულია მოთამაშეებისთვის. გზად, გაგას და ლენუკას შორის მცირე დაძაბულობაც მოხდა. ოღა. ძიმია. ფაზეთო. ჰა? ჩარაცო. აუ დავიღალე. ვიცი რომ არ მე. მაგრამ შეიძლება რაი მე ისეთი გზავიპოვო, რომ მოვიჭრა და წინასა შეიძლება ის მოსაჭრელი გზა მერე ვანახო. სპიდ გვაქვს 5 კილომეტრი. ეს მოკლეა? არა. აი ესე გავა. მე დედავატინე, რა გამიტრაკე საქმეო? ერთხარ და ფეხს ვერ ადგამდი, ბოზიშვილი ვიყო, დიდექი და შენი გულისთვის ჩალიჩობდი რაღაცები მომეჭრა და არ გამომივიდე. არ იცი ლოგიკურად. აი რომ დაეშები, აღმართი იმას მოგის მოგიგებს? არ მოუჭერი ბოზიშვილი ვიყო, წინ აღმართი? აღმართი მოგიგებს. წინ არ მოგე? ო შემეშვი რა. შეშებული არა. ნაბიჯზე მიუში. მე ტემში ეს და დაიჭერი მომეს რომ თითქოს უფრო ადვილად მიდიხარო რა. სწორი წელით ეწინ წახერე. საიწავიდეთ? წადი სადაც გინდა ი. ეს არ არის ნორმალური. ცოტა დავაგდეთ სიჩქარეცი. წამა მოუმატეთ. და ხა. მომე. ხელი. ვაშლი. ყველა გუნდზე წინ ვართ? ნელა რო ძალიან ასე გამოგვიდეს. მაინც მოგვასწარით, ხო? ამ შემთხვევაში კარგად ვიარეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოგვიდეს. გილოცავთ ცერ? ერთი გუნდი. გილოცავთ. სადარია, რა სადარია? საზემო ვითარებაში გამოგეცემოთ. ტონი. მაგარია, ცხოვრებაში არაფერი მომიგია, პირველია ეს. გადაადგე. ოჩა. რეალიტი შოუს პირველი თამაშის გამარჯვებული გია ცინაძის გუნდი გახდა. პირველი დავალება გავიარეთ ყველაზე მაგრად. პირველები მივედით, ხარ რამდენიმე წუთ გაუსწარია, გაუსწარეთ არ მახსოვს, მაგრამ თან ვაკონტროლებდი, ანუ ზუსტად ვიცი რომ ვერ დავგვეწავე. ნუკისა და გიორგის გუნდმა ძალების დაზოგვა უფრო მნიშვნელოვანი თამაშისთვის გადაწყვიტა. ესაა თამაში დროზე, რაშიც ისინი გამარჯვებას ელიან.
Ciri, პირველად წამოვედით და შეიძლება ითქვას, რომ ჯერ ანუ არ ვართ გაწურთნილები. ძალიან კაია გიერობები და გამიხარდა მართლა და რომ მივედი ეგრე პირველი ვინ მივიდა მეთქი. ლალი და ნიკა იყვნენ, რომ არ მოგატყილოთ. Ეს პროფილში მოდკიროდი ამ შემთხვევაში. თამაში რომელიც იქნება, იქნება დროზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ჩვენ გვერდჩენი არ დავიღალოთ და მე თამაში კარგად შევასრულოთ, ვიდრე ვჭამოთ ხელქოთ მე და თავის მართლებას გავზე. აი, ამიერად მოუგეთ გაგას. ხო, სამაგიეროდ. ახლა მონაწილეებს ელით თამაში დროზე. მათ უნდა მიაგნონ კლდეს და იქ საკმაოდ რთული გზით მოიპოვონ მინიშნება. აჭარის ულამაზესი ბუნება მონაწილეებს დავალებას მეტად ურთულებს. კლდოვან გზებზე სიარული ადვილი არაა. მით უფრო რომ გუნდებს შორის კონკურენცია მაღალია. ყველა ცდილობს დავალებას სხვებზე უკეთ გაართვას თავი. კლდეზე ჩასვლა და მინიშნების უმოკლეს დროში ამოტანა მათი მომდენო დავალებაა. დავალება შემდეგში მდებარეობს. უნდა დაეშვა თოკით დაბლა და კლდის ძირას ხესთან არის მინიშნება. მინიშნება არის ესეთი ფურცელზე დაბეშტილი რუკა, სადაც მოცემული არის შემდეგი ლოკაციის ადგილი. კრამ. მე ყვეხება ვიჩი. ვა. ფიქრობ დავიჭამ თან აღარ. კარგად დაიმაკლე რა. კამერა ცოტა კიერა დამაგრატ მე. აი ყველაზე ბოლოს რო ამოვიდე და რო ამოვიდე, ხომ მაგარი როჯა ხარ მაინც. 2 3 წავიდა. ფეხი არ გაგეჭეთ ისი. ის. აი დრო. ერთი წუთი და 28 წამი. ავკარგე მე დრო 1.25 და 30 მაინც დავკარგე რა და აქ წამებს არ დიმნიშნულობა. ნახოთ ხები რა სიზამია. საუბარია. აი გვისმენს ინტერვიუზე კაცი და ვეღარ. ამი წავიდა. შაიხია რა. ნიკა, მომისმინე დაანება მაგას თავი. მე მიყურე ნიკა. აგერ რა ხშელი და ამოიღე ჯიბი და გადმოდგინა. ამოდი მაგას. აჰა, მომეც ჯიბი ან გამოიღე მომე. მე არ ვაკოფილი, იმიტომ რომ აქ ისეთი რელიეფი იყო, რომ შეიძლება და კიბის მომენტი გამოგეყენებინა და კიბეს ამოსულიყავე. ნიკამ უფრო დიდი დრო მოანდომა აი თოკის მომენტს და ამიტომ დაიღალა კიდევ რაც და ალბათ ამაზე მე უნდა ავსულიყავ, იმიტომ რომ მე წვიმიანა მიჩიც მომიწია კვარეთში ვარჯიში და ფიქრობ ხო ამ შალა მიჩი უფრო ადვილად შევძლებდი და ეს არის ტაქტიკური შეცდომა ჩვენი მხრიდან. 2 3 წავიდა. Hela. Ben me upro nerviulop me mgoni isemeshin.
ხსნობ. მე ხავ რომ წავაგო, მე უკვე ყოფილი ვარ ჩემი თავის, რა რომ სიმართლე გითხრათ, მგონია რომ რაღაც ვეღარ ვარ ჯანზე და აღარ შემიძლია რაღაცებს ადრე შემეძლო, მაგრამ ეხლა რაღაც პონჩი დაუმკისრა რა ჩემ თავს რა. და ეხლა ამასაც თუ მოვიგებთ 2-ით 0-ით. მე მანქანით წავალ. 1 2 3 წავი. მე არ ნერვიულო. თავარ კონკურენტა თაკოლეზე ჩემთვის მე მიმაჩნია გია ცინაძე ვიდრო ხოლიკევითა ვიცი მაგის მომაცემები აქ არ გამიცნია ვიცი რომ წლებია და სპორტული ტიპია ალბათ მე არ ვარ სპორტული აი არ ვიცი ნახავთ ჯერ თმის ძროები არ ვიცით ამდენი ეხლა დაგისახელებთ თქვენს ძროებს გაგა იყო პირველი გუნდი და თქვენ ნაჩვენეთ ბრო 3 წუთი 25 წამი და 22 არაფერი ტაქტიკა არ გქოს არაფრის ისლას არ ვაპირებთ და არაფერი უბრალოდ აი შეიძლება არ გოგიმართლა რაღაცებს რაღაცებს გოგიმართლებს და ნუ ნახოთ შემდეგ თამაშებში ხა ზოგი თამაშია რომ მაგალითად იმ თამაშში ეს ადამიანი ძლიერია და ნახოთ შემდეგი თამაშები რა ნახეთ წინ არის ბეორიანტა არაფერი ნიკა და ლალი 7 წუთი და 51 წამი და 40 მინასი გიო და თაკო იყო მესამე გუნდი და 2 წუთი 12 წამი და 47 მინასი და მეოთხე იყო გიორგი და მოიცა გუნდი და მათი დრო არის 2 წუთი 49 მესერი ა კორტიასი მეშინო და მართლა იმიტომ რომ მე კარგ ხასიათია მოვიდა ეს ჩემზე კარგ ხასიათია მოვიდა და მეთქი მომიდა გამეხარდებოდა ამის გამო ძა მაგრამ შენ უფრო მიხარე რა გამოკვეთილი ლიდერია გია და გიას გუნდი იმიტომ რომ მე ვთვლი რომ საერთოდ პიროვნებაც ასეთია ჩვენ ამ თამაშს უფრო დავმეგობრდით დავახლოვდით მაგრამ ყოველთვის მქონდა ერთმანეთს მიმართ სიმპათია იმიტომ რომ ზოგადად ჩვენთვის ეს კრეატიული ადამიანები ძალიან საინტერესო არიან და აი აჩვენა კიდეც თამაში იცი ვერასდროს ვერ გამოიმარჯოს ადამიანი რომლის ტრენში იხარშება ხო ბევრი დაკომპლექსებული აზრი და მე მგონი ამ შემთხვევაში ჩემ პარტნიორს ეს უჭერს რეალურად რა როგორც კი მე მივედი თამაში მაშინ ვთქვი რომ ჩემთვის რა თქმა უნდა ყველაზე კარგი პარტნიორი იქნებოდა გია მაგარი დღეა რა თქმა უნდა ამის ხა არაღიარება ჩემთან რაღაც ზედმეტი პრანჭვა იქნება რა ძალიან მომწონს მე წავაგებ ხვალ ზეგ მაზეგ მე ეს განსთან მაინც შემჩება რა დღეს ფუბა რა და უკვე კარგია აი შემდეგი მინიშნება არის ხე დღეს ორი თამაში ჩვენ ძალიან გახარებული ვარ და ახლა მივიდეთ ფოტოს შემდეგი მინიშნება ეს არის ხე ну и потом до машины сами сейчас да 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 დღევანდელი დღის გამარჯვებული გია ცინაძისა და თაკო პოპიაშვილის გუნდი გახდა. მათ მოიპოვეს 1 მონეტა. საერთო შედეგები კი ასეთია. ლალი და ნიკა 7 წუთი და 51 წამი. გია და თაკო 2 წუთი და 12 წამი. გაგა და ლენუკა 3 წუთი და 25 წამი. ნუკი და გიორგი 2 წუთი და 59 წამი. საერთო შედეგებით ლიდერობს გიასა და თაკოს გუნდი. მათ ყველაზე ნაკლები დრო და 1 მონეტა აქვთ. მეორე დღეს ლალისა და ნიკასთვის საკმაოდ რთული დილა გათენდა. თამაშის შედეგითა და მეწყვილით უკმაყოფილო ლალისთვის
უმნიშვნელო საბაბი სერიოზული კონფლიქტის მიზეზი გახდა. ურთიერთობა მათ შორის საკმაოდ დაიძაბა. ნიკა, რა საშუალებია? ვაშო რა და ესენი რა სულია იმის გასწრებას რა აზრი აქვს რა გარკვეულად უნდა ჩადო ისე ამემაში და დასულდება ისე ვაშო შენ რო გამოიტანე ჩემით რო გამოგეტანე რა უჭირდა ონიკა გამომიტანე რა ჯერ ჩემი რა აი ეს რა შეიძლება და გამოვიტან მე რა რაცა იმიტომ იყო რომ ეს აყირავებულად ვიყავ ტელეგრამ. სირთულე იმაში რომ მე ვარ ძალიან აზარტული ადამიანი და მე ვარ მოსაგებად წამოსული და მე ძალიან კარგად მესმის იმიტომ რომ ბოლბოლო სპორტმენი ვარ ყოფილი და ძალიან კარგად მესმის რამხელა მნიშვნელობა გუნდურ თამაშს. ძალიან დიდი მნიშვნელობა გუნდურ პრინციპს და თუ განხეთქილება ხდება გუნდში ეს გუნდი ვერასოდეს ვერ მოიგებს და ჩვენი პირველი რეზულტატი აი ამის მანიშნებელი იყო რომ ფიასკოთი დამთავრდა ყველაფერი. იმიტომ რომ ასე მოხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვერ ვიპოვეთ საერთო ენა. ის რასაც ქვია დავალებების შესრულება, ის რასაც ქვია გამარჯვება, ხო? ეს ყველაფერი ჩვენ გუნდს ზალუცს, იმიტომ რომ ასე და ისე ის არის ძლიერი პიროვნება და მეც ვარ ძლიერი პიროვნება. თამაშის დროს ჩვენ ერთმანეთს ხელს არ უშლით, მე ესე მგონი. შენ ნიკა, რა მაინტერესებს იცი? შეიძლება ხარ უნდა გეუბნებოდე, მაგრამ ჩანთა რა გთხოვ გამომიტანე, ესეც პრობლემაა თუ შენ ის ბათინკების გაშრობა უფრო აქტუალურია. ძლიერ მზიანი ამინდია. ბათინკების გაშრობა აქტუალურია. და ჩანთის გამოგიტანდი მე რა პრობლემაა? ცოტა დაჩქარებული ყოფილიყო არა? ძნელია. დაჩქარება გინდა გამოგეტანა, ძნელი იყო. არა, გამოვიტანე, პრობლემა არ არის. ხა ისეც ვერ ვაკეთებდი რაღაცას. ძას. ზუზუნე, ბუზღუნე დილი და რა. ხან ჩანთასეცი, ხა რაღაცას, რავი. ხალი მშვიდა რომ იმუშაოს. რაღაც აკეთე. მოიცე კარგად შემომხედე, ერთი მე ვარ ის ხალი, რომელსაც აკლია მუშაობა. ეხლა ხო ისვენებ რა. მე ვისვენებ? დასვენება? აბა რა, ჩვენ თუ დასვენება. კარ დასვენება რო კილომეტრებს გავდივართ და ამდენს წურავთ და ამდენს და დასვენება ძალიან მაგარი. ბუნება მაგარია, კი, ხარშო, მაგრამ სხვა დანარჩენი? კავენს ხوار თამაშობთ, მყავს. აი რა შეშო კავენს თამაშობ. მე ვისვენებ, ვიყმულა, ვერ მგელი ვარ, თუ რა უქნა, ხა ტყეში მზივარ. არ გელაპარაკო? რაღაც პოვნა თუ მოგინდება რაღაცეების ყოველთვის შეძლებ რა. არ არის რა, პოვნაზე არ არის, თამაშზეა, კიდე და ერთად ყოფნაზეა და დახმარებაზეა და მაშინ იქნებოდით გოგოები ცალკე, ბიჭები ცალკე და პრობლემა არ იქნებოდა რა. არანაირი პრობლემა არ იქნებოდა. და შეხმატკბილებლად ვაფშე ღამე არ ვიცი როგორ გამოვიდა, იმიტომ რომ შეიძლება გელმაში შემჭამოს და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენები სხვები დანარჩენები ბიჭები გვერდზე უდგანან და რაღაცა დახფოფინება, იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ ამ სიტუაციაში ცხოვრებას და არ არის პრობლემა და მე შენ ამასაც ვერ გეტყვი, გაიგე? და სულ ფიქრობ, აი სამკურნალოდ რომ მოვიდე შენთან, ესე იგი თან შენ ხარ ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, ესე იგი სანამ ფორთხვით არ მოდის ადამიანი შენთან, მანამდე რეაქცია არ აქვს, ხო? და როგორ არა მაგაც? ერექციაზე არ მეკვა, რეაქციაზე თქვი. არა გა მისი შოკი იყო ალბათ რომ აღმოჩნდა ჩემთან ერთად კარავში. მე რა რო გახოვლები ვარ ჩვენ აი ამ საბნებში მაინც პრობლემაა. ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მაქვს ჩემი მორალი. მე მეყოფა ის რაც ერთხელ დამამრალეს ცხოვრებაში რომ ვიღაცას ოჯახი დაუნგრია და ნამდვილად არ მინდა რომ რაღაცა თუნდაც ამ დაგვარი განვითარდეს, იმიტომ რომ ეს არის ჩემ მორალს ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მთელი ცხოვრება ისედაც რაღაცა ჯვარი დამაგ ზურგით, რადგან აი ესეთი ფაქტი მოხდა ჩემ ცხოვრებაში. იმის ჭკუაზე არ წავა. ანუ ის ძლიერი ქალია, თავის ისენი აქვს, მაგრამ მე არანაკლები ვარ და მე იმის ჭკუაზე არ ვიყრა და ნახავთ როგორ იქნება. ასეთი იყო პირველი ემოცია და პირველი დღეები თამაში კოდი. მომავალში გუნდებს მეტი განსაცდელი ელით. არაფერი ის არ არის, მაგრამ მე წავუგებ. ძლივს დავეციეთ. მაგაზე მეტი აღერ მინდს ხოლმე. გუშინ ჩამეთ რა ლექსია ამ თემასთან დაკავშირებით? ვიტავე. ჩემ ლექციებს კიდევ სტარტაპზე მოიზმე. მოდი აქ არის. ოკეი, ახერხს ვილიას უმეორე ვარ ყველაფერს. დღეს მაპატია რა. ლუდი იყიდება აქ სადმე?
შენ მათემატიკაში ვერ ხარ. შენ არ შეიძლება, შენ დაიმალე. ნახე რა როკ ენ როლია. მათხოვრები ვარ თხულომდე ჩაგვიყვანთ. მე ამ სირბილზე თავს აღარ მოვიკვა. თუ შევძლებთ რომ მოვიპაროთ, თუ მოგვაპარინეთ. კარგი ძალა. მე მოვკვდე ბიჭერ აბას. აი ნახე შეიძლება ხმა. შენ რო ვიქხალო. აი გეთი რაღაც არ შეიძლება. დიახ.